მე ვარ ედუარდი, ზვიადი რომ გადააგდეს, მეგრევე შევარდი. დავიჭირე კიდოვანი, დავიჭირე ჯაბა, აქ რომ ჩამომიყვანეს, რა ეგონათ აბა? რომ დარბოდი დაიძახით, შევარდნაძე სვეშამი, ყველაფერი კარგად იყო, თქვენც გაჭმევდით, მეც ჭამდი. ჩუქეღი და 10 თეთრი, მერე რა რომ არ იყო, ბავშვებს უფრო ვაკეთებ და სიბნელეში ვალიკო. ფეხბურთის ფედერაციას ვგურიცხავდი ხუთმანეთს, ახლა მილიონი რომ აქვთ, მოუგებენ კაცო ბულგარეთს, ან რუსეთს, ამერიკას ძმას ვეძახდი და რუსეთსაც ვლოკავდი, აბა ეხლა იქ ჯობია რომ მოვიდნენ გორამდი. რა გინდოდათ, რას გამაგდეთ, არ გინდოდათ რძე და ყველი? ხო და მაგიტომაც შეგშანთ მთავრობაში. რო სამყითე სად მიდიხართ, უპასუხე სახლში. მე მართლა სახლში წავედი, თქვენ კი დარჩით. მიშა, გადადექი, წადი, წადი, უყვიროდი ედუარდის. ყურიბაში შეიბერტყა, ვარდით როცა შეუვარდი. ასლან-ბაბუ გავაქციე, დავიბრუნდი აჭარა. ამერიკისკენ გავხსენი მეტალოპლასმასის ფაჯარა. ბათუმში ენრიკე მღერის, გავაკვირვე ნაცია. მახიჯაურში დავიწყე სინგაპურიზაცია. მერე რა თუ დაიკარგა ქართლის მინდორველები. ზატო ლილი პუტინმა ვერ დამკიდა ფეხებით. დავარბიე ვიკინგები იძახოდნენ, ეს რა ქნაო, რა ვქნათ უკი მეზიზღება, უცნობი და ბელაჩაო. დეპუტატებს ეზარებათ გაიარონ 2 მეტრი. ერთ ადგილს ნუ ათამაშებთ, დააყენეთ პარლამენტი. მე შევღები ფასადები, მე დავგეგმე ანაკლია. ხალხი მაინც იძახოდა ან კაიფობს, ან აკლია. გასაკეთებელი დაფჩა ვანი ჩოხა დაური. მაგრამ ხალხმა არ შემარგო მასაჟის და ბიძინა! ბიძინა! ხალხო ამას არ უსმინოთ გაატარეთ ჩვიტკაში, ხო გაგიშვი ავლაბრიდან ამერიკულ ბუტკაში. რაღაცა რომ გააკეთე გეთანხმები მთელი გულით, შენ უაზრო ფანტაზიებს აღარ ეყო ჩემი ფული. სიკეთე ბევრი ვაკეთე, აღარა მიმყავს უმადური. უღულავა ჩავასუსტე, მარა ჩავასუქე ხადური. ხალხზე ფიქრით გართულმა საფრთხე ვეღარ ვიგრძენი და უყურადღებობით ქე მომიკვდა ზვიგენი. დემოკრატია შევქმენი, გავაოცე ევროპა, ბრიუსელიდან დამირეკეს გამოშტერდით გეყოფა. უფასოა სოფლიოში გლეხებისთვის მიწისყვრნა, გლეხებს ფეხებზე არ ჰკიდიათ ჟურნალისტის მირჯიყვნა. ბევრისთვის დასვენება სამოქალაქო სექტორი, ზოგი სახლისკენ მიიწევს, ზოგი კი ხდება ლექტორი. ამათმა თუ არ ივარგეს, ახალ მთავრობას მოგიყვანთ. თუ კიდე მიშას აირჩევთ, ეგ არჩევანი. ედუარდი.